Ჩაქვში საბავშვო ბაღი შენდება დასრულდა შენობის კარკასის შიდა კედლებისა და ტიხრების მოწყობა. Შემოიღობა ეზო. Პროექტი ახალი სპორტული მოედნის მშენებლობა, საპარკინგის სივრცის მოწყობასა და საბავშვო ატრაქციონების მონტაჟს ითვალისწინებს. Საღმრთო დაწესებულება 280 აღსაზრდელზეა გათვლილი. Სამუშაოების ღირებულება 2.584.000 ლარს აღემატება. Პროექტი მიმდინარე წლის აგვისტოში უნდა დასრულდეს. Ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად ბათუმის მერია მოგვაწოდა. Აღსანიშნავია, რომ აღნიშნული საბავშვო ბაღი 280 აღსაზრდელს მოემსახურება, სადაც ინფრასტრუქტურა სრულად ახალი იქნება, როგორც ბუნებრივია საბავშვო ოთახები, ასევე სპორტული ინფრასტრუქტურა, გამაჯანსაღებელი ესე რა ვთქვათ, სივრცეები, საბავშვო კუთხე, რეკრეაცია, სიმწვანე, საპარკინგო სივრცეები, ერთ-ერთი გამორჩეულად მნიშვნელოვანი ბაღი იქნება, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ასევე მნიშვნელოვანია, რომ საერთო ჯამში ღირებულება შეადგენს 2.000.000 ლარს აღნიშნული პროექტის და მოთხოვნა იყო ჩვენი მოქალაქეებისგან, ჩვენი დაპირება რეალურად სრულდება ამ უბანში, რითაც საერთო ჯამში გადაწყდება როგორც ამ დასახლების, ასევე მიმდებარე ტერიტორიების გამოწვევა. Ჩაქვის დასახლებაში მე ზღვაურთა ქუჩაზე აქტიურად მიმდინარეობს ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობის სამუშაოები. Ამ ეტაპზე სრულად მორჩა მონოლითური სამუშაოები, მიმდინარეობს შიდა სარემონტო და ფასადური სამუშაოები. პროექტის ღირებულება შეადგენს 2.500.000 ლარს და დასრულების ვადად განსაზღვრული არის მიმდინარე წლის 30 აგვისტო.